წელი გავიდა იმ ტრაგიკული თარიღიდან, რომელიც ჩვენმა ქვეყანამ გადაიტანა 1993 წლის 27 სექტემბერი. იყო დიდი ტრაგედია ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. ეს დღე გვახსენებს ჩვენს ომის დამღუპველ შედეგებს, კრებას, დევნას, უსახლკარობას. უდიდესი დანაკლისი განვიცადეთ ქართველებმა და აფხაზებმა ამ ომში. ვერავინ დაგვიბრუნებს დაღუპულებს იმ დიდ დანაკლისს პატივი მივაგოთ მათ ხსოვნას. ძალიან მძიმეა ხვედრი დევნილი მოსახლეობის. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ და გავაკეთებთ მომავალშიც იმისთვის, რომ მათ ღირსეული ცხოვრება შეეძლოთ ჩვენს ქვეყანაში. ღირსეული ინტეგრაცია მოახდინონ ახალ პირობებში. და მანამ გავაგრძელებთ დახმარებას და თანადგომას, სანამ არ დაუბრუნდებიან საკუთარ მიწა-წყალს, საკუთარ საქარს და ღირსეულად არ გააგრძელებენ ცხოვრებას. ჩვენ უნდა გავიხსენოთ და დავეხმაროთ მაქსიმალურად ოკუპირებულ ტერიტორიებზე მყოფ ქართულ მოსახლეობას და არა მარტო ქართულ მოსახლეობას. და გარწმუნებთ, რომ არანაკლებ მძიმე ხვედრია აფხაზი მოსახლეობის, რომელიც დღეს ცხოვრობს სეპარატისტულად ხაზგამყოფ ტერიტორიის იქეთ. სირცხვილია, რომ 21 საუკუნეში ჩვენ გვიწევს პირობითი და მოგონილი გამყოფი ხაზების სხვადასხვა მხარის ცხოვრება. 20 წელი გავიდა და ჩვენ უნდა გავაკეთოთ დასკვნები. გავაკეთოთ დასკვნები და უნდა მოვახერხოთ ჩვენი მტკიცე ხასიათით, ჩვენი ისტორიის პატივისცემით დავიწყოთ ურთიერთობის აღდგენა. სხვა ხელისუფლებებისგან განსხვავებით, აბსოლუტურად გამორიცხულია, რომ ჩვენ ვიფიქროთ რაიმე ტიპის აგრესიაზე. ის ძალადობა, რაც ჩვენ მოვახერხეთ, ძალითვე გქონდეს აზრად, რომ აღვადგინოთ. ჩვენ მხოლოდ ზმობით, მხოლოდ სიყვარულით უნდა შევძლოთ და დავიწყოთ ურთიერთობების აღდგენა. ის რომ ჩვენ ახალი ხელისუფლება ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ ევროპული ოჯახის ღირსეული წევრი გავხდეთ. ჩვენ ჭეშმარიტად მოვახერხებთ და ვაღორძინებთ საქართველოს. ჩვენ დავაფუძნებთ დემოკრატიულ ინსტიტუტებს. ჩვენ მაქსიმალურ პატივსცემთ ადამიანის უფლებებს. მხოლოდ ამის საფუძველზე და ამის ფასად შეიძლება ჩვენ მოვახერხოთ და დავაბრუნოთ ნდობა ძმებს შორის. ჩვენ ვიქნებით გულწრფელნი ურთიერთობაში და მხოლოდ სიტყვით და სიყვარულით შევეცდებით აღვადგინოთ ურთიერთობა. დარწმუნებული ვარ, ამას ხარს დაუჭერს და გააგრძელებს ხარის დაჭერას საერთაშორისო თანამეგობრობა და თუ ჩვენ მოვახერხებთ ერთმანეთის რმა პატივისცემით, მხოლოდ მორდუობის ინსტიტუტის მსგავსი ინსტიტუტების დაფუძნებით და აღორძინებით აღვადგინოთ ერთმანეთში ნდობა, დარწმუნებული ვარ, რომ ამას ანგარიშს გაუწევს რუსეთის ფედერაციაც. ყველაფერი დამოკიდებულია ჩვენზე. ჩვენ გულს გავხსნით ჩვენ ძმებს აფხაზებს. ჩვენ ჩავედით, ეხლა მათ მივცეთ საშუალება. ჩვენ გავხსნათ სამხრივად და მივცეთ მათ საშუალება ნახონ სიტყვი ჩვენგან. მათ უნდა მოესწრებოდეს და გავაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ მაქსიმალურად შევეცადოთ, რომ ისინი დაუბრუნდნენ და გადმოვიდნენ ეგრეთ წოდებული საზღვრებს აქეთ,
ჩვენ პირველებმა დავიწყოთ, ჩვენ მოახერხოთ და ჩვენ გვაქვს ამის მზაობა. ჩვენ ვართ ძალიან გულწრფელნი და დარწმუნებული ვარ, რომ გულწრფელობა, ჩვენი ისტორია, ჩვენი სიყვარული ითამაშებს როლს 20 წელი დიდი დროა, რაც გავიდა ამ ტრაგედიიდან და დროა რომ დავიწყოთ ჩვენ ურთიერთობის აღდგენა. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, ძალიან ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, რომ სიყვარულით ჩვენ მოახერხებთ და ალბათ ჩვენი ძმობა და ერთობა.